მოგესალმებით მეგობრებო, დაგიბრუნდით ახალი ვიდეოთი, სადაც მე ავაშენებ სახლს. ეს ვინ არის? ეს ვინ არის? მოგესალმებით მეგობრებო, მოგესალმებით. დღეს ვანიკო იღებთ ვიდეოს, იმიტომ რომ შეპირებულია თქვენზე, რომ მე გადავიღებო ვიდეოსო და ბატონო, აგერ ეს ჩვენი არქიტექტორი ბიჭი დღეს დაასრულებს სახლს. ბიჭო, ბანძი რა ყავს, არ გამომდის რა. ხო, არ გამომდის რა. ხო ხვდებით და აბა შემჩნევდით რომ მოიცა, აბა შემჩნევდით რომ სახლის დეკორაციები შეცვლილია და იმედია მოგეწონებათ ეს ჩვენი ლამპები და ცოტა განათებები. დეკორირებულია. ნუ რომ ამ მატერიალების მოგროვებაში მომეხმარა, ამისთვის მადლობა. ჩემ მონამურჩილს. ის მადლობა. ხო, მეგობრებო, ეს ვიდეო არ გადაგვიღია, იმიტომ რომ ცოტა სპონტანურად გადავწყვიტეთ ეს და ნუ დიდი არაფერი არ გავიკეთე, პროსტა ესე დიდიაში ხა აი ვიდეოს გადასაღები არც იყო ჩემი აზრით რა. პროსტა ისე დავატკეთ მეგობრებო ლამპები და მეტი არაფერი რა და სახლს დავაკეთე. მატერიალები მე გავალამაზე. მოკლედ. უი ხო და მთავარია ხა მეგობრებო, წინა ეპიზოდში ავტომატური ფერმა უბრალოდ ბოლომდე არ გაჩვენით როგორ მუშაობს და ვანო მოდი ვანო. აი არ მინდოდა. აი ხო ახლა რა ლამაზია აქაო. გაზრდილია მეგობრებო და ვანო მოდი ვანო. მე შენ დააჭირე შენ გახსენი მე არ მინდა ვიცი. აი როგორც ერთი ასე. გადის. ავალთ მეორე ასე და დაბალს გავუშვა ხო? ხო. ერთი ასე. და სიო. და ახლა გადადის მეგობრებო ჰოპერიდან ავაში როგორც ხედავთ. აი ემატებ. რჩება ხოლმე და ისეთი რაღაცაა რომ აუცილებლად ხელით მოგიწევთ მაინც. აქ უკვე გადავიდა მეგობრებო. ნუ მოკლედ როგორც ხედავთ ეს არა ეწყობა ჩესტში. ხო, ჰოპერიდან გადადის, აქ უკვე ყველა გადასულია. წამო, შენ სტაფილოები, არა სტაფილოებს მე ავიღებ, კარტოფილი შენ აიღებ, დავთესოთ ახლა როგორ დავთესოთ. ავიღეთ ისე. ანუ აქ რა შეგიძლია არსებობს როგორ გითხრა მეთოდი, რომ ანუ ქვევიდან უყენებ აი ასეთებს და შიგნით ყრი იმათ ბოსტნეულს, რაც გინდა რომ დათესო და რო აჭერ, მე თავისით ითესება. ბიჭო, აქ ნახე, მე როგორც ვიცი, აქ შეგიძლია რაღაცა ფერმერს მიცე როლი და ის შეასრულებს და მაგის გაკეთება არ ვიცი. ანუ ფერმერის კი, აგერ მიდგას ფერმერის ის რო არის, როლს რო იძლევა, აი ეს. ხო, ოღონდ ნახე, ანუ ჩვენს მაგივრად ეგ დათესავს და ეგ გააკეთებს. მოწვი? ანუ ის თესავს, ის აკეთებს, ის იღებს, ანუ და იმას გადმოაქვს ჰოპერში და ანუ ჰოპერში რა? პროსტა იმან დათესავს და ჩვენ ამას ხო. მაგრამ ნახე, ეგ არის ცუდი რა მხრივ გეტყვი. ანუ ეგ მაგას ჯობია ჩვეულებრივი ადგილი მისცე და თვითონ გააკეთებს ყველაფერს. უბრალოდ აი ესე რო იყოს რა, ანუ მოთესილის მსგავსად რა. წამო ეს ჩავიმას. აუ შენი. აქედან გავა? თორე წინ ისა. თოხი გაქვს ძმი? მაქვს. და დაიმონდის თოხი თუ არ გააკეთე. აქეთკენა ერთი და ის. გინდა მოქცე? მომე. მომე ვანო. ვანო მომე. მაგას დავიბრუნებ ხო იცი? როგორ რა თმინა თოხი. მოვაგდე და მოკლედ დავიწყებ ახლა სახლის გაგრძელებას. ეგ უკან შენ აი აგ ჩავდე. ჩადე მან ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს იქ სადიდება. ერთი ხო ის ჩვენი ფერმეები, ჩვენ ფერმაში ეხება ცოტა გაიზარდნენ და გამრავლდნენ. ვაი. მოკლედ ამ სახლის დამთავრება იქნება რაღაც გრანდიოზული, ხო ასე ხარ. ბიჭო რა, ანუ ნახე. ბიჭო, შენ სანამ მაგას ისა მატერიალები ხომ გიგროვე და შენც ხომ მოაგროვ? ვანა ხო თხავს? ხო, მეგობრებო, ჩვენ აუ შავი სამუშაო გავაკეთეთ და ნახეთ, აი ხო. რა ამბავია. მოკლედ, ყველა ბლოკს მისი ადგილი აქვს უკვე ჩემ გულში სადღაც. ანუ ხო და რავი, ბიჭო, მე მანამდე თუ გინდა ცხვრებს მოვაშენებ კიდე, რავი. მოდი შენ რა ქენი ისი? როგორც გინდა ის გააკეთე, რაც გინდა ის გააკეთე, მე უნდა დავიწყო უკვე სახლის შენება. ანუ ის ფერმა ხო არ ვანახოთ ხო ხალხს ახლა ვფიქრობდი. ჩვენი სკელეტონების. უი, წამო, ნუბიზმ, წამო, მე კაი გამახსენე. ვიდეო მინიმუმ ერთ საათიანი იქნება, ასე რომ არ იღელვოთ. ყველაფერი მოესწრება. მოკლედ ეს ხიდი გრანდიოზულად ჩემი გაკეთებულია, რა მხრივ. მეგობრებო, უსაფრთხო, აი გვერდით პატარა რო აგიცდეთ. კი, აი ზედმეტად უსაფრთხო, აი აი უცებ ასე რო გადახვიდეთ, რო აგიცდეთ. აი ასე უცებ მაგისთვის არსებობს ვანთერ ბაქეთი და MLG. მოკლედ. წავედით. ანუ აი აქ ისეთი ის იყო რა მომენტი, რომ ისეთ ადგილას ამოვედი და მერე კოორდინატების დამახსოვრების მაგივრად შეიძლება ვერ მივაგნო მეთქი მივიფიქრე და ამიტომაც ისეთი ლამაზი ხიდი ავაგეთ. ეს წინა ეპიზოდები, ხიდი. აგეთ რა მე გავაკეთე. ჩემი კაი. მოხვალ? იცი ვის გამოვედე? შენ დაიმონდის არმორს რომ გახსიებია თა. რას რას გამოვედე? მოხვალ თუ მოგიყვანო? ვდივარ. კაია, შენ სად დავარდი ახლა? ე! რა ე, ძმა გაფუჭდება, დავიკარგე. XP-ს არ რა XP. მაგრამ XP-ს პრობლემა არ გვაქვს. აიღე? მოდი აგე. მოდი აქ, მოდი, ეწამ, რაღაც ლუთი კიდე ყრია ბიჭო წყალში. ყველაფერი გაქვს, რაც შენია? არა. რომელიც შენ აიღებ რაღაცებს. აი ესენი გაკლია, მე მგონი. მეტი არა მაქვს არაფერი. წამოიღე წინ. ა კაი, დაიმონდის ის გადარჩა. გუდი გაგიგდე. ჩემ წინა პრობლემად არ გეთვლება, იმიტომ რომ არა, არა, XP-ც არა, ბიჭო, ხმალი XP-ც არა, მეგობრებო, პრობლემა და. დაიმონდის გქონდა თუ? კაი, წამო მე მოგცემ დაიმონდებს დაიკიდე. ა დაიმონდი, არა, არა, კაი, დაიკიდე. არაფერი არ მქონდა ისე, პროსტა ლეველი მქონდა 15. კაი, წავედი. არ გადავარდე. უცებ MLG რომ მოასწრო ისინი და წინ გამიძეხი ბიჭო. წამო. ვაქ ხო ვანიკოს ხელი ვხიო იმენა ძალიან ცუდი რაც ხა მოხდება. მე, აი ხა უყურე ნახე დამაგვირდი. დაინახე ბიჭო რა MLG გავაკეთე. ნახე აქეთ მეორე მხარეს უნდა ჩამოვდე. აი. მოკლედ ხალხო, ეს არის ჩემი გრანდიოზული ფერმა, სადაც ფარმა ბოუნმილებს რა. და მერე ბოუნმილები აი აქ და აქედან აუ ხმალი მომენტ ორი ამას როდის დავბრიდავ ამათ. რა გინდა ხმალი? გადი ბიჭო. შენ შემომაკლდები მე. აუ ხე არა მაქვს. მოკლედ აი ესაა რა, აქ ვისი ჩვენებაც მინდოდა და აქ ჩესტებში იყრება ყველაფერი. ბოუნმილები და მაგით გავზარდე წინაზე ფერმა, სამი სტაფელო მქონდა და გახდა ერთი სტაკი სადღაც. ანალოგიური კარტოფილზეც. ბიჭო, ესე თუ ხარ დაკვირვებული, სკელეტონების ფერმა რა იშვიათია ზოგადად. ფერმა კი არა, სპაუნერი ძალიან იშვიათია. სკელეტონები, იმიტომ რომ ყველაზე გამოსადეგია ძმა. მაგათი არა, მაგის და ზოგადად იშვიათია, ვიცი. ნახე, ისრები შეგიძლია ვილიჯში გაყიდო, ცალკე ძვალი გამოიყენო, მარტო ფერმისთვის კი არა, ძაღლებს მოაგროვებ რაღაცას, ფარმია გეყოლება შენი ცხოველების. ა მე ძმა მაქედან აღარ წამოვა. კაი ძმაო. აუ მაგარი. აუ უცებ გამოგხედე და გადმოვარდი. ბიჭო, შენი ბრალია, არა, რა შენი ბრალი. ესე რა გიქნა პროსტა. ვაი. რა. მიხვდები? ტელეპორტი არ გაკეთო და ხელი არ დამარტყმა და დაგბრიდე. შენ ჯობია არ იმოძრაო, რა იცი როდის გადმოგატელეპორტირე. მაგრამ აუ ტელეპორტის კომანდი არ მაქვს ჩართული ახლა გავახსენე. არა, ჩართული არის, უბრალოდ გადართვა ჭირდება. ბიჭო, კარტოშკა რო შევწვავა, ვანო მოჟნა? ბევრი თუ გვაქვს, რატომაც არა. მაგრამ კარტოფილს ჯობია ოქროს მოგცემ და ოქროს ტაფილოები გააკეთებ, ბევრად უკეთესია. წინაზე შენი ძრუხები დავხოცე, იცი? 37 ცალი ხორცი მაქვს. ეტყობა, ვანო. კი არა. აი რა გემრიელი. აუ ბიჭო, ოთხი დაიმონდი გვაქვს და მომიცოდება ახლა წინა ეს რო გავაკეთო. ზოგადად. აუ რა ბიჭო, ოქროს სულ ეს გვაქვს? მე მაქვს კიდე 35. შენ კარგად ქვეყანას სტაკი და რაღაცა მქონდა. ბიჭო, მე მგონი იმას აქვს ინვენტორში, ჩვენ რო ყავდა. მოდი რა, მე მოგცემ, რა პრობლემაა ძმა. ვაი. ჰა შენ, მოდი რა, ცოდუა ხარ. ჰა შენ. სპასიბა. უკან მოიხედე, დებილო. აბა შენ იცი, დებილო.. მოიხედე. უკან. ეგენი უნდა გადაამუშაო, ხო იცი როგორც კეთდება. ვიცი, მართლა მე დაგიფრთხა ვაფშე, მომეცი. ვიცი, ნუ ბო. ცოტა მეც მომეცი, მე ეგ სტაფილობი მაგარი რაღაცეები. სტაფილო გვაქვს მეგობრებო, აი დოყნა. დოხვია. ახვია. ო ბევრი ვაფშე არ გამივიდა. 11 ცალი გამოვიდა. 11 ცალი კარტოფილი. რამდენი გამოვიდა? ბევრი გოლდი დავალა. შენ გქონდეს, უკან. სტაფილობი დაგიყარე. კაი სტაფილოები არის რა გოლდს წავიღებ. მოკლედ, წამო დავიძინოთ და მე უნდა დავიწყო უკვე სახლის აშენება. რას მიკეთებ ამდენი ხანი? ა? ბიჭო, სახლი უნდა ვაშენო. აი ხა ვნახავ რა, როგორც მოუხდება დეკორი. კაროჩე რა, აი ხო ვიცოდი რომ აქ მაინც რაღაც სხვანაირი სურვილი მექნებოდა ამის ამოთხრის. მოკლედ. ეს ბიჭო, სიდები არ დავთესოთ? ეს ავიღოთ. მე არ ამომეჩი არაფერი არ ვიცი ვაფშე. რა უნდა დავთესო არ ვიცი ძმა. რა ბლოკი გამოვიყენო? აი ამათ გამოვიყენებ ჯერჯერობით. ბიჭო, მე ახლა რას ვიზამ, იცი? ცხრები მოვიყვან თუ ქათმები? ნიხუია. ნუ მეკითხები. შენი ცხრებს მოვიყვან. გადასაწყვეტია. აი, ცხრებს მოვიყვან, მაგრამ აქედან მატერიალებს ავიღებ, კაი? აიღე, მერე მაგრამ ნახე ისე აიღე, რომ სახლზე არ მიმაკლდეს არაფერი, თორე დაგერხება. რთული არ მიგაკლება, ვერა. კაროჩე. ასე? კაია, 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 მომწონს. ახვია ჩემს. ბიჭო, რა ისე არ იტყვა ახლა. რა გინდა ბიჭო? რა ის მაინი რა ის ისა გიტყდა თქო. კაი. რა გინდა? აქ იქ ა მოიცა, ამას თეთრს გავაკეთებ თუ ნახე ის, იმიტომ რომ უფრო შესამჩნევი რო გახდეს. შესამჩნევი. და მიწა მინდა კიდე ბევრი არა, მაგრამ ეს მეყოფა. დაიმონდს მერე გავა. აქ ესენი იქნება და ავიღოთ ეს. აუ თეთრი ის არ გვაქვს? სამი სტაკი ლანთერნი და დამჭირდება. აი თეთრი ის არ გვაქვს ნუბო? თეთრი ხე ხე. სხვა რაღაცა მაქვს და თუ გინდა მოგვცე. თეთრი? თეთრია. ხო. თეთრი? მერეა თეთრი ოღონდ. თეთრი? დაუნო. თეთრი? თეთრია. ბიჭო, რკინასულერი გვაქვს? მოდი მე მოგცემ. თქვენ რა ხეებს იპარავთ და რა იქ რას ვიპარავ, არ ამომიღია საერთოდ ინვენტორიდან. კიბეებზე ამოდი და ჩასასვლელი ვარ რკინების. იმას, აბა რა. სტაკი და რაღაცა რკინა უნდა. სტაკ რაღაცა იყო, წეღან. წეღან კი არა, წინა ეპიზოდებში. მე დანამდვილებით გეუბნები, არ ვიცი. კაროჩე. საბათანი. 1 2 3. მოკლედ აქ ეს აი ესე იქნება რა ეხლა მე როგორც წაღვი. ოკეი, დოკუმენტაც. ცავათანი მას კი ცავათანი. ცაატანე? ცავათანი. აქ როგორ არის? ერთი, ერთის თავზე ეს. Отлично. Отлично. ბალიშკა. ლეპს ბოდა. ბოდავ რა. მერე არ მობოდო, ხო შეგიძლია. ახ, ჩემი რამხელა. აი, რას კი ვიხარ. ისე მონამორჩილო, შენ რამეს აკეთებ თუ მოგცე საქმე? ვანიკო კი არაო. ბიჭო. შენ არ დაგიძაბო ეხლა. ვანიკო კი არა მართლა მაქვს შენთვის საქმე და გააკეთე, მოდი აქ. მე ჯერ ვერაფერს ვერ გავაკეთებ, მეც მაქვს საქმე ჩემი პირადი. სად ხარ? ბალახვანში. თაყაჩი. კიბე როა ეიმის წინ თუ? ჩემი აზრით ფერმერი კაცა უნდა იყოს. წროხებთ. XP-ს ფარმაო? ჰა? არა, ბიჭო. აბა. კაი, ეს რამდენზე გვაქვს მეგობრებო? 1 1 2 3 4 5 6. აი, 7 უნდა გავიყვანოთ. 1 2 3 4. აი ისინი რო არიან, ხო იცი თითებზე, ანუ და რო ვერ იხედებიან ბავშვები რა, blind style ბავშვები რა. ხო. აი მაგათ მაგონებ. ითვლი რაღაცას, მაგრამ არ იცი რას. ე კარგად ხო. რასა რა? აუ ერთი მშვილდი მინდა და აქედან დაგაჭედებდი, აუ როგორ იცი შენ მე სხვა რაცაც დაგაჭედებდი ახლა მომენტ. ბიჭო. სხვა რაღაცა მშვილდზე უფრო დიდია. გინდა? აა მე ხმას დაგაჭედებდი. მე ნაჯა. ან წერა, ორმხრივია ხო აზრ. ა შენ ნაჯახი გაქვს, მე ხმალი მაქვს. ნაჯახის უფრო უნდა გეშინოდეს. Dealing damage უფრო მეტი აქვს მოჯადოებულზე. თან fire aspect-ი თუ ადევს ნაჯახს. აუ fire aspect-ი არ ნაჯახი. ისე enchantment table როდის უნდა გავაკეთოთ? ახ, ცოტა შორის დღეს მინდოდა ხალხის რომ მეთქვა, დღეს გავაკეთებ, ვნახოთ რა, ლავა თუ ვიპოვე და ლავა მაქვს ნაპოვნი, უბრალოდ მიზაღება. ხო, მაგრამ მაგი ლავა ერთი ისაა, დებილო. დებილი შენ ხარ. წადი მოკვდი, გადაშენდი. მოკლედ ეს ერთი რირა ორირა ორერა ორერა რირა ორერა ნო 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 ბიჭო. რაც ვანიკო დადიოდა ეს ვინც არ იცით ხო და 1 2 3 4 5 6 1 2 3 მეოთხე. ვაი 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 ვაი. არ მაწავდა არანაირად. კაც. ას კი ცხვრებს მოვიყვან ახლა მე. ვის შენაირებს? აა მე აი ცხვარი ვარ shit blue მართლა. არ გესინია ჩემი. მოვალ ვითამ გელი გელი ვითამ გელი. ბიჭო, გელი მეორე სართული მოდი ერთ წამ ახლა მათქმევინე სანამ გადაგაგდე იმ ხიდიდან წეხა რო ჩაცურდი. ნახე, მეორე სართულის სახურავი, ანუ ფლორ ხო იცი? ეგ რა ფერად გავაკეთო? ვარდისფრად შემოგიხდებ. არა მე ცისფერი უფრო მინდოდა შენთვის, მაინც მეორე სართულზე ისროლ, ხო იცი ხა და ბიჭო, ნახე მართლა სერიოზულად გეკითხები რა ფერი გამოვიდეს. ჩვეულებრივი ოაკვუდი თუ მე აი როგორც მეორე სართულის თეთრი, თეთრი ოაკვუდი. აჰა. ესე იგი ეს. მაინც ეს. ერთი სიმეტრიული არის. აუ, ამას მოვანგრევ ცოტას. ამას მოვანგრევ და აუ, ის არ გვაქვს გრასი. გრასები არ გვაქვს, ვასკი გრასები. გრასი რა ჯანდაბად მინდა, ბიჭო. აი, შე წაუკახელი, კარკახელო რა შუაში. არა და მეგრული გვარი მოგვარ. ის ერთი ემერალდი გვაქვს, მაგრამ ემერალდი კიდე გვაქვს. ჩემი ნაპოვნით საწყლად ვიპოვე კეივში. არა ის მერე ფერმერებთან ხო ვივაჭრეთ და გრასი არ მაქვს ბიჭო? ხა შევლეწა ვინც არა გერა. და ის მინდა. აა ის არ მეყოფა. ახალს გავაკეთებ. აუ თამაშში მჭირდება შავი კატა ძმა. მე ხომ მყავს რეალობაში შავი კატა და იმენა გადმოვიტან რეალობას თამაშში. აი ეს ცოტა ვერა ახლა ნახე. ბიჭო არა მართლა მინდა შავი კატა ისე აქ აი ძალიან მაგარი ისაა კრიპერი გამოგეკიდება უცებ მოგაშოვებს. ხო იცი? კატების ეშინიათ კრიპერები. კი, იცი ძმი. მე რა გინდა ერთი ცალი კრიპერი სახლში, ანუ ერთი ცალი კრიპერი კი არა. კატა სახლშიც უნდა გყავდეს, რომ კრიპერი რო მოიშორებ უცებ. ისე რატო აქვს კრიპერის კატის შიში? ადა. ჭრავი? ძალიან ჩასაკვდომი და ჩასაფიქრებელია. რაღაცნაირი თემა არა, ხო? გელი ვითამ გელი. კარგად. მაგ დეკორაცია გავაკეთო ახლა თუ ბოლოს გავაკეთო, როგორ ქნა თქვი? ყრუ? იყოს თუ აი თუ რამე ბოლოს არა, ასე გავაკეთებ ჩემ პონტში, მაინც აქ ჩესტები უნდა იყოს ბევრი რაღაც n რაოდენობით. კაი, წავედი მე ახლა ცხრებს მოვიყვან. კაი, შენაერების მოსაყვანად თუ მიდიხარ, მაგრამ დაგეძინა ჯერ. დღამდე. აა იმათთვის დღეა თუ ღამე არა აქვს მნიშვნელობა, მოი გაჭამოთ. გაჭამოთ. მუ რა დავიძინოთ თუ არა სინათლე უჭირს მერე თამაშს. ბიჭო, სულ ძილი რატო გინდა? ბიჭო, მოდი აქ სანამ მიგალოგინე ახლა. აღა მე თუ მივედი ლოგინს განახებ რა აი. მოდი და წექი. მე იქნა. ბიჭო, დაწექი! ყრუ. დაიძინეთ სონცო. ბიჭო! ყრუ. შენ ხარ ყრუ. აუ. ძმას. ლოუ ვარ, არ დავარტყ. ლოუ ვარ. აუ, კაი რა. ბიჭო, აი დედას გებიცებ დებილობაა ახლა. დაიმონდის არმორია და წმის წაიღებს ახლა იმ დესიზონს. ხო, რა ვიცი, წინა ვიდეოს კარგად დააწერე ვასკიას წამებაო, ვინ ვის აწამებს, აი. ხედავს ხალხი. გაწამე და ვერაფერი ვერ ვიქენი და მაგიტო. ბიჭი. გენატალე, ცე გენატალე. ილი 7 საათზე ვანიკო. აუ, არა ჭორი, ჭორი, აუ. შენი გულისთვის ბლოკი გავაფუჭე რო იცოდეს ახლა. მე და აქიდანაც შევიყვან ის. მე მგონი ცხვრები იყო გოჭები საიდანაც მოვიყვანე მახსოვს. ხო, შენც გოჭი ხარ, მან სხვა არის რომელი, რაც რომელიც გინდა. Are you kidding me? Nah. I am not. I'm just I am not I am not I. That's British, you know. ანუ ბა ვა. British კი არა. British. My Brit. კი უეჭვე ეს ვანიკო მგონი რომ British English აწובה და British English არა, მე უფრო დონალდ ტრამპის ინგლისური. ხო და ამერიკული ესე ან უფრო მაგარი. ვაინ თაიშტაინ. აი რა. ანუ მე მგონი ეს გოეთეს გერმანული აქვს და გოეთეს. გოეთეს გერმანული და შექსპირი გაჩერდი გალაკტიოს აი შექსპირის იმით ახე ანუ გერმანულის ის როგორ იცი გოეთეს გერმანული და შექსპირის ინგლისურით საუბრობს. და აი აქ ვიზა იმთან ერთად უნდა იწყებოდა მერე მესამე სადაა მესამე თქვენი აგერა. ეს ისა. დიახ. პამ პამ პამ. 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 პამ პამ პამ. მე მე მე. გაცხვარდი თუ რა გჭირს? არა ე წინ წე ჰაღა მე მე ღო. აი ვას მიმე ხო არ ოჰო. რა ხდება? რა ხდება? მოყაჭე ახლა დროზე. მე არაფერი ცხვრები მომყავს. ერთიც არ თუ გამომრჩა არ ინერვიულობ, ვიცი სადაც გამომრჩა. აი. გამოგჩა რაია. გამომრჩა. არა, მაგი არა. არა, რო დაგაყრდა სიტყვაში, მაგი არა. აი, გამომაღებსო. მოდი დაწექდები გონი. აუ. აცა, აუ, ამას გრძილი რა ვერ უნდა. ბიჭო, ცუდი ამინდი. ე აი. ე არ მევასება ცუდი ამინდი რა, რა გაატრაკე შენ კიდე საქმე. წავღებ ეს. მოდი, ო, აი მომდევნო სართული იწყება. ნუ დეკორს ბოლოს გავაკეთებთ რა. ბიჭო, აი ახლა რა, ანუ ნახე რა მაინტერესებს. ანუ აი ეს კაია რომ მაქვს. მოდი. ამას გამოვიყენებ. ნახეთ ამასაც გამოვიყენებ და ამასაც გამოვიყენებ. გამჭირდება. ლეზერი არ გვინდა. და ცხრები მოყვანილია ასკი. ეს წავიღოთ. პატარა ჭინკა. მოდი ჰა გაჭამ. მოკლედ დიდი რესურსი ავიღე, აი ინვენტორი გაიცვეს რა. ოუ, ცხრები კაი, ცხრები კი არა, ძროხები კაი ბლომადაა უკვე. ხო, არა. ბიჭო, ახლა შემდეგ დავგუგოთ სიდები, ე. იმიტომ რომ ხო, შარზე ხარ? აუ, ეხა ეია შარზე. სამი, ოთხი. მაგრამ აქ ბიჭო, აქ დასამატებელი გვაქვს მერე ისე ლამპები. მაცდე ეხლა მაგა მანდაც მივხედავ მე, ვიცი რა ჩემი საქმე, მაცდე. მე ეხა წავალ ძმი ობსიდიანს ვიშოვ გესმის? კაი, წა. წევეთრიო. ხელი არ შემიშალო. ასკი წევეთრიო. ხელი არ შემიშალო. დადი გაეთრიო. ბიჭო, ეგენი შენ გაფარმე? რა? ეგენი მე არ გამიფარმიე. ქობლ აქით. ქობლდ ડીප სლეიტი და რაღაცა. აქი მარჯვენა აქით რო. ესენი მე არ გამიფარმიე. ჩემი გაფარმულია ესენი. აუ ესე ამათ გამოყენებას ქობლდ დიპ სლეითებს გამოვიყენე. ესენი ჩემი გაფარმულია ყველაფერი აბსოლუტურად რაც არ. ყველაფერი არა შენ გაფარმული. არა, ესენი გუშინ მე ჩასული რო ვიყავ მაშინ ფარმავ. და მაგით. აი გუშინ რა, აი წინა ვიდეოში ხალხო. აი. მოხვდა ხო ეს კიბეები ამ ადგილს, მაგრამ რაღაც ცოტა მახინჯურად ხო არ არის. ბიჭო, ცოტა ის ეგ ექსტრაორდინალური მესაჭიროება. აი შენ ექსტრაორდინალურად რას გეტყვი იცი? გა რასა? გა ჯი. შენ თვითონ გამოვხდა. ექსტრაორდინალური. მე ისე რას გეტყვი ექსტრაორდინალურად? რას? გალაქტიონ გაგუა შეხდა შემოაგუა. აა შენია რო ბუთქავს მე ეგ უფრო მე უფრო მე ასე. ბაქეთი მინდა ძმი, ბაქეთი. აქ ასე მისასვლელი, აქედან მერე ასე მისასვლელი, კაია. ნახე მოდი აბა კიბეს იმას დააკვირდი, ცოტა ქვები თუ არ ჩამომიწვია აქ თუ არ ჯობია თუ მაგრამ არა ძალიან მომწონს ესე როგორც არის. მოდი კიბიდან ამოდიხარ და აი ეს ბიჭო, ეს ცოტა სხვანაირი კიბე რო გააკეთო, არ გიფიქრია. ცოტა მომრგვალო კიბე. როგორ მომრგვალო აბა? აი ეგეთი გვაქვს დაახლოებით აქ. ეს ზუსტად ეგეთია რო იცი. ვიცი ხო და ცოტა სხვანაირი რო გააკეთო. ეგიც კაია, პროსტა სხვანაირი რო გააკეთო. აბა ასეთი დაიჩაგე? არა, რას გეუბნები, იცი, აი მაგალითად ანუ მოიცა დაახლოებით დაგანახე. უყურე, აი ასე რო იყოს, მიდი აყარე. უყურე ვასკი. ასე რო დავდგათ ერთი ბოძი და ამ ბოძზე რო მოყვებოდეს, ასე კიბედან რო ავდიოდეთ. და ოღონდ მუქი ბოძი ავექშიოთ, რა პრობლემაა, ეგ ეს არაა ჩემთვის პრობლემა. მივხვდი? That's no problem for me. კაი, მე ახლა წავალ და შენ როგორც წინა გააკეთე. არ გამოვა მაშინ ორი უნდა იყოს. ხა ლავას მიდია ვიპოვე. მოდი აქედან დავიწყებ. არა, არ გვინდა აქედან დაწყება მე. აქედან შეიძლება. კაი, წავედით. ჩემი ცუგა წავიყვან. მეგობრებო, ამან ამ ცუგამ ძაღლი, ვასკი დაღლიტა იმენი. ბიჭო, ვინ ვის გაღლიტავს, განახე, მათ სად ჯერს სად ხარ ავიღო ნეზერიტის არმორი და რაღაცეები შენ თუ გოჭუნიებო, გოჭუნიებო. უკვე აი ძალია მოდი აბა ერთი ნახე ეს თუ მოგწონს აქ ისევით. ისინიც გამოუშვით ძმი. ისინიც გამოუშვით. უი, ეს რატო აქ? მოდი ბიჭო რა. ჩვეულებრივ მოდი რა, გამომიშალა. აბა თუ მოგვწონს ერთი იმაზე გამოსი პასუხი. გესმის? მოდი. რომა! სანამ არ მოგიყვან, მანამდე არ გაჩერდები, ხო? ას დავიკავოთ ეს რა, როგორც ძალიან სივნელია ნამდვილად. ერთი სართულია. აი მეტი არ გინდა. ანუ აქ გამოსასვლელია. წავედი, ამოცუგინიო. ლავა სად ვიპოვ? აა ბიჭო, ქევში ხო არ ჩავიდე, ასკი საერთოდ. რა სიტყვი? რა ჯანდაბა გინდა ქევში? იმიტომ რომ ქევში იყო ლავა. ბიჭო, მე ვიცი ხო, ანუ ბევრი ბიჭო. სადაც არის ლავა, რა სიტყვა რა ლამაზია მართლა გარედან სახლი. წონა. ლავის წონა. ასკი. მოდი, ამო, ნახე აბა როგორ მოხსნს ეს. ადი, ადი, ადი. კაია, მაგრამ შენ უფრო მეტია შეგიძლია? ბიჭო, კი, მაგრამ ანუ მე ეგრე უფრო მომწონს. ცოტა ისეთი რა, არაურდი, ესე ხარი სტანდარტული რა. სტანდარტული არა, ლამაზია და ანუ ხო ხვდები ზევით რაც უნდა გავაკეთო, ადგილი აღარ მეყოფა მაგისთვის მერე. ბიჭო, მე ვაფშე წავალ ახლა დაბლა. მოკლედ, 1 2 3 1 2 3 1 2 3. სადღაც დავალე ტორჩები ძალიან ბევრი თან. ტორჩები? ძალიან ბევრი დავდე. ხო, არა, ტორჩები? ხო. აი, ტორჩები თუ დავდე, მოდი მე მოგცემ მაგ ვაფშე რა გინდა ყიდა რომ უნდა ინარჩუნო. სამი. ადუ მალე მალე. დაიჭი, დაიჭი, დაიჭი. ბიჭო მომეცი ახა. ვინ ხარ? რომ მოგცე ახლა? ესენი გაუნახე. ეს არ მინდა. ის დააგდე მან დავიღე. მართლა ლანტერნი. წავედი. აი ის ქევია მოვავსე ხო? აი აქედან გადავა. ნეპრავდი. არა, ხო მოდი დისკი ერთი. ბიჭო, რკინების მოსატანი ეს ხოთაშუეში რო იცოდი, იმიტომ რომ სამი. აუ ჩუმად რა. ბიჭო, ახლა რაღაცას ვეტყვი, ვინც არ ჩუმობს ბიჭო შენ რა. გაგიჩუმებ ცხოვრებას სამუდამოდ. ი კრიპერი ააფეთქე? რა გეი? ესე ამოვნახე. ბიჭო, ეს შენ რომ ამბობდი რაღაცა როილ ქოსტერი უნდა გავაკეთო, აკეთებ ხო? ავაკეთებ როილ ქოსტერს. ხო და მაშინ წამოგიღე. შენ მაინშაფტში ხარ? ხო, ის რო ვიპოვო რა არ ქვია. ვიცოდი, სულ ვიყავ. ესე. ესე ეს მაინშაფტი გამოკვლეული არ გვაქვს ბოლომდე. ნამდვილად დიდებია ხო გაიქცე რაღაც არ ჩანს ძალიან graving. ჯერ არ მინდა. ჩვენ ბიჭო, ჩვენ ეს რო იცოდე გამოკვლეული არ გვაქვს და მერე თუ სურვილი იქნება და მამით ისედაც უნდა გადავიღოთ, ეს კი კიდევ უნდა ჩავიდეთ აქ. მაგ ჩესტი მაგალითად, ო, name tag-ი. ცხენ და ცხენი მინდა აუცილებლად. ცხენი იქიდან სოფლისკენ რო იყო ცხენი, სედლს გავაკეთებ და დღეს თუ არა შემდეგ ეპიზოდში უეჭველი ვიზამ. ბიჭო, მე რკინებიც მომაქვს, იმიტომ რომ ბევრი არ გვაქვს. და იმდენი ის დახარჯა ვანიკო. და ოი დაიმონდი თქო. ო ის რა მხელაა ბიჭო. რა? ა კოფერს რა ვპოვებდი ხო მიგოს? ეს შახტა მართლა რა მხელაა. ძალიან დიდია. ახელოს და. ეს მოდის 1 2 3 1 2 არა ეს მოდის 1 2 3 1 2 3 მეოთხე 2 თერთმეტ 10. რა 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 ესე? კაი. აი აქეთ კი თოში დავდებ რო ვიყავი. აქეთკენაც ვიყავი და წავიდეთ ახლა ჩვენ მაღლა. არ მაღლა. დაჭამი, დაჭამი. 1 2 3. მოკლედ სამი სამზე გადავანაწილოთ. ესე. ერთი. 15 15. ეს არის ისე რაღაც ზანგი ხე. შენ იცი ზანგი ხე რანაირია? კი, ზანგი. რა მოგიცხარი ვერ მიხვდა ტიტუ. ზანგის ხე რანაირია? ანუ იცი შენ ხო? აი ბიჭი ხარ. კი, თქვა და ზანგის. ბიჭო, გეუბნები ზანგის ხე. ხო და ხუ შეეცვალე 27 ასოთია. კაროჩე 1 1 2 3 1 2 3. მე მგონი ორი სართულის მეტი საკმაოდ რა შენ სად ეტენები ძაღლო აქანე შენი ადგილი არის? ვაიმე ესე. ჭამე. აა სად ეტენები გაფიცე. ერთი. აი აქ უკვე მართლა მჭირდება ეგეთი მოხვეული, იმიტომ რომ მომეწონება. აბა მე რას გეუბნები? შენ რასაც მეუბნები, ეგ მართალი არ არის. და რატო არაა? მოხედავ დაგჭირდა. შენ თვითონ არ ხარ, მაგრამ ანუ მართალია. რატო მართალ? ნუ მეძინება, ისე ისეთი იმაში ვარ. მოდი. ეს რა. ეს კაროჩე იმისთან შახტა? ეს სამმა კაცმა უნდა გავინაწილოთ. მართლა? მართლა მაგნაირი. რაღაც ისეთი კაი შახტაა? დიდია ძალიან? ისა დაბლა რო ვიყავ წინაზე. ნორმალს უყვარს დიდები? ნიკოს არა, ნიკო აჰა, მანიკოს ვაფშე აჰა. ცუდია, აქ ცუდად ჩანს. მოდი აბა, ესე ვიყიდეთ. ესე. უყვარს ვანიკოს? კაცი, ბიჭო. მაცადე? ვანექსას რა უყვარს? სულ შეგქენი ახლა თან. აი იქ სუსის აგენტი ვარ. აგენტი არ ხარ, რაც ხარ გეტყოდი, მაგრამ არ შეიძლება ვიდეოზე. კაროჩე, აქ რამის გაკეთება რეალური იდეა არის, მაგრამ აქ კიდევ მაგარი გამოკვლეულია ეს შახტა. მართლა? მაგ წინაზე იმან თქვა ხო იცი? გამოკვლეულია. არა, არ გიოს არც თქვია, მაგ არცაა გამოკვლეული. ყველა ფეხის ნაბიჯი ახალი რაცხაა, იმენ. ნუ რკინებს წამოვიღებ, იმიტომ რომ ბევრი არ გვაქვს. ერთიც და კიც არ გვაქვს. შენ გამოიღე, მერე მე რას მტენი? არ ვარ ვაფშე მამი. რას თქვი ახლა სადმე წამოდი შენს თქვა? არა, ნახე შენ რაც იგულისხმე, ეგ ვერ გავიგე კორექტულად რა. ოკეი. აჰაჰაჰა. ჩემი კაი. რა გააძღე? კი გონი დევიბრით. ბიჭო, სერვერი ის ფულო და ვინა ასე სერვერზე? სად ვარ ბიჭო? მოკვდი, მაგრამ გადაგარჩინე. მოდი აბა. თხოვით გადაღიყარა შენი 5000 და მე არაფერი არ მაქვს საერთოდ. სულ კვდები? მ? სულ აქვე ვკვდები. თხოვით ნახე შენი ლუთია, ჩაიხედე აქ. მაგერაა ხო? კარგი რა, არ მიყო. პაპარარარარარარა. აღარ დამიუნდის ფიკექსი და ვკარგე. აუ, მქონია. არა, გერა. ყველაფერი ბანდიტს მე არაფერს ხომ არ მიგდება. აუ. შენ მომისმინე ისე, მან რო ხარ. ნახე სახლთან ახლოს რო ვარ, მიწა ჩამოსაჭრელი, ეგ ჩამოჭერი, მაინც არაფერში არ აუ ეს ხო ეს მართლა ჩამოსაჭრელია, მაგრამ მოიცა. ბოდიში. და სახლში სანამ გამოვწვავ ამათ. გამოვწვავ, გამოვწვავ. მე სერიოზული დავაცე მე. ქენი? დაანცხინგვე? აუ, დავაცხინკვე. დაანცხინგვე? და ეხა აქედან. აი ულამაზესი გამოვა რაღაც. კალოჩე. ცავათანი. შენ სომეხი ხო ხარ? მე აი სომეხი ვარ, შე სომეხო მართლა. არა, ვინ შემედავება რომ სომეხი არაა ხარ შენ. მე კარგად ხარ? ცავათანე რომ თქვი. ეს სამეხი ხარ მართლა. შენ ეხლა სამეხი. სამეხი. სამეხი, რა სამეხი. შენ დაგეცა მეხიობა ისიც მითხარი. სამეხი. აი, გძეძგვა მეხმა. გძეძგვა. რანაირი ქართული. გძეძგვა რა, აი, ქართული არა, კუთხურია. გძეძგვა. აუ, არა ბიჭო, რა დაფიქრდე, არა, ისე ქართულ ლიტერატურაში ზოგადად აი ძველი სიტყვები უფრო დაფასებულია ვიდრე თანამედროვე. რო იცოდე. ხო, გძეძგვა იგია მაგარი იგია ხა. თანამედროვე. თანამედროვე რა მაგარი სიტყვა თქო. არის ეს გძეძგვა ისეთი. არის გამოკვლეული კი აი ესე ეს შახტა. კაი, აქეთკენ დავდოთ. აქ შიფტით ვივლი აწი ძმა. იმიტომ რომ მაგარი აპასნი ყოფილა. ოი მართლა სად ყოფილვარ? სად ტ-ში? ბიჭო, სადა ვარ და აქ წყალი მაქვს. აუ წყალი დამრჩა ჩემი კაი. აუ ას კი? რა? აუ რომ რას გეტყვი იცი? ტეპე გააკეთე. შანსი არა. ჩემთან მოგიყვანო? ხო, და წამოვალ ის. ბიჭო, ნუ მივეტყავ ახლა. წესია. ხო და გაჩერდი, რატო დამარტყივებ შენ? ბიჭო. წაიყვანე. ეგდე მანდ. ოპა. მე ამის ვიზუალი მოსწონს? ისი ან რასი? ამის. ვისი? ბიჭო. ბიჭო, არ დამარტყე, 15 ლეველი დავკარგე წეღან და რა გინდა? გირტყამ, მე გირტყამ. სეცხვერი შენ. ხალხო, მე არ ვაბულინგებ რომანს, ვინც იცის. არა მე მეორე და ხა მე ვაწამებ ბაზარი არა, მაგრამ ხო ხედავ ბოლო წამებში აღარ ვაწამებ. აუ ახლა იმ სკელეტონს თუ აუვარდი სახიძვას ავუხეთ, მოდი აქ შენ. შენ გადარჩები ცოცხალი ისევე. გამოვიდა და. თვალს გამოინა ეს ჩვენი ამბავი. ავჩი, ლოგინი ვიცი სადაც მექნება. ლოგინი აბა შენ სხვანაირად ვერ პირველი სახლს სადაც ააშენე, ვიცი ლოგინი სადაც მექნება. აი ეგ უნდა თქვა. ლოგინი ზოგადად ისეთი ფენომენია, რომ და წალოგინებასაც კი ჩვენი არა. ვაშე. კიდე ნახა როგორ ჩავიდე, ასე გავთხრი. ბიჭო, ისე მაგარი აპასნი ის კია ეს გასასვლელი. მაგარი აპასნი? აპასნია? კაი ჩემ ძმობას გაფიც. ნახე ეხა ამ კოშკს რაღაც აკლია, რაღაცეები. მე თუ მკითხავ. მოდი დავდგათ აქ. მე ტყვე დამოტეხე საერთოდ. ისი ხმა? რა? ისი ხმა? რა ვიცი. ხო მე ვიცი? შენ უნდა იცოდე. ოჰო, მშვენიერი, მშვენიერი, კარგ ადგილას გამოვედით. აა, ფერი არ გვინდა. ცალია, რა ცალია, ჰოპ, შევახტეთ. Redstone. არა, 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 გამო, არა, არა, არ მომწონს. ბიჭო, ისე კაი რა ვქენი ახლა, იცი? რა? კაი ის ვქენი, რომ და კაი შენ არაფერს არ გააკეთებდი. არა, არა, აქ რო ჩავედი, ეგ მართლა კაი ვქენი. პროსტა შენ წარმოდგენა არ გაქვს აქ რამდენი რამეა საღებ. ბევრია? მართლა ბევრია ძმი. ბევრი უნდა აიღო? აუ, ბიჭო. აუ, იმენა ამათ ბიჭო, გითხარი მე შენ ჩემ დატაკებას ჯობია. მოხდები ასაც შენ შენზე არა, ასე უნდა ველავ. იცი რაცი? ეს ფანჯარა ღია იქნება აქ. შენ დატაკებას ჯობია ძროხას დავედაკო. დონის ბოლო ტეხაში ნაგავ. აუ. ასე. ასე. აი და აუ არა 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 აქ არა. აქ არა. აი აქ. შენ. ოპა. ერთი, ორი, სამი, მესამის მერე პატარა, ერთი, ორი, სამი, ოთხი, მეხუთე. ორი, სამი. სამი კაპიტანი. ერთი, ორი, სამი, ოთხი, ხუთი, ექვსი, six, seven, six, seven. Six, seven. ასევაც six, seven. ვაფშე არ ვიცი რას ნიშნავს, მაგრამ ოკეი. ბიჭო, მე ვიცი და როგორც ვიცი, ეგ არის კალათბურთის აღნიშვნა, ანუ ერთ-ერთმა კალათბურთელმა აღნიშნა. Six, seven? ხო, რაღაც 67გახადა ანგარიში თუ დაიმონდი ვიპოვე ჩემ. როჩე, აქ იქნება ლოგინი რა და მორჩა, всё. ნო და იმისთან წაგალოგინებ. ბიჭო, ეს საჭიროა რა. აი, ეხლა უფრო მეტი ადგილია, მაგრამ მე მგონი ეს უხდებოდა. ხალხო, ვინც მეტყვის ეს თუ უხდებოდა, აუცილებლად დავამატებ. 1 2 3 4, კაია. კარები დაისმა. შევედით მომდევნო ოთახში. ეხლა კარგად დამავიწყდა აქეთ როგორ მქონდა კარები. ო, მოიცა, მოიცა, აქეთ არ მინდა. 3 4 5. პაპარა. 1 2 3. დაიმონდი კიდე ძმა. კაია, მე აღარ მოგცე დაიმონდებს. ბევრი ვიპოვე. ჩესტპლეიტს მე მგონი გავაკეთებ. მაგ მეც მოგცემ სახლში რომ მოხვალ. ესე. ოჰ, აქ ლავაა. ლავა? აქ კიდე მაღლა ლავაა. ლავაა ბიჭო? კარგად დაფიქრდი ლავა რო არის მანდ რა შეიძლება იყოს? ხო და დაიმონდი ავიღე უკვე ნუ. მერე დაიმონდს არ გეუბნეები, მე მაქედან შეგიძლია ის გავაკეთოთ მეთქი რა, რა ბლუხა. ოჰო. ბლუ კი არა, იმენა თან კარგად, აუ, არა. ახა უყურეთ. ვაფშე ეს ასე. ოჰოჰოჰო, ობსიდიანები მოდის ვასკი. აი მაგას გეუბნებოდი. მაგრამ შენ რას მიხვდები? აი იქ -60. ესე. ცა. მას გადავკეტავ ძმი. ისე face reveal-ი არა გვინდა ჩვენ. მაგრამ ჯერ მანდამდე, უფ. მოკლედ ხალხო, მე და რომა face reveal-ს გავაკეთებთ, როცა ავალთ რამდენ გამომწერზე? რა? 10,000? Face reveal, აა. 100 გამომწერს რო ვარ შეგვიძლია უკვე. 100 არა ბიჭო, ზოგი 100,000 ითხოვს მაგის გულისთვის. Ice bucket challenge. ეგ გავაკეთე გუშინ. Ice bucket challenge. აუ, არასწორი შენი ეგრე. ისე მართლა როდის უნდა გავაკეთოთ face reveal? ბიჭო, არ 1000 გამომწერს არ გვაქვს. აუ ნახოთ რა. 1200 წამოვიღებ ნეზერისთვისაც, ე. როგორც გინდა. ეს მეორე და ამას კიდე ერთი დაედება ხალხო თავზე. აი ესე. სელფის ნოტიფიკაცია. ბიჭო, enchantment table-ს რამდენი უნდა? ოთხი ცალი. მაგრამ ოთხი ცალის გარდა ნეზერში 12 ხო, ცალი. 16 ცალი უნდა წამოიღო. აჰა, ჩემი მათემატიკა ასწორებს. IQ 90 მილიონი. 87 IQ შენ გაქვს ბიჭო. მე მაქვს 120 რაღაც. 120 და რაღაც. და მართლა 120 და რაღაცა IQ ასწორებს. აი ეს წინაზე იქით ოთახშიც უნდა გამეკეთებინა და აი ბიჭო, ამნაირი დებილობა ახლა მართლა საიდან იცი გაფიცებ 130 IQ რო გვაქვს. ტესტი ძმა. ტესტი? ხო. საიდან? IQ ტესტი გააკეთე. ბიჭო, 120 130 IQ იცი რა ანუ რამდენია? ვიცი ხო, მაგრამ ნახე ახლა ვიდეოსთვის კონტენტისთვის 130 კი არა მილიონი იყოს თუ გინდა. დაი კიდე დაიმონდი ვიპოვე. საღო, კაი ხო ხოლა ხარ? დაკ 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 დაკ. 7 დაიმონდი ვიპოვე. ბიჭო, ყოს ადრე მინდა დაიმონდს რომ ნახულობდი, კიდე დაიმონდი ვიპოვე. ბიჭო, ადრე დაიმონდს რომ ნახულობდი, რაც ხა ბედი უღიმეს. ესე. ერთი. იქით როგორ მაქვს? 1 2 3 4 5 6. აი 1 2 3 4 ასე. აია. ასწორებს. კი მაგარი გამოკლეული კი მქონია. აუ, საუკეთესოდ. არ მეღადავები შენ პროსტა. კენაც არის რაღაცა და. ზივით გამოკვლეული გვქონია, ასე წახი. რამდენი დაიმონდი იპოვე? გამახსენე? 8. 8 გამოკვლეული გვქონია, კაცო. კიდევ იპოვე ალბათ. კიდე იპოვე, აბა რას ვე ვე მაგრამ ისე ჩემთან ერთად აქ ეს რო გაგეკეთებინა არ იქნებოდა ურიგო. ბიჭო, მე მაინც ხელს შეგიშლი და მაგიტო. ანუ ხელს კი შემიშლი, მაგრამ ნახე ძირს ის მოსათხრელია რაღაცა გასაკეთე 1000 რაღაცაა რა მოკლედ. მიდი ბარემ შენ ქენი აქ რაღაცეები. დავაშროთ ჯობია. გავაკეთოთ ამასაც ფანჯრები. აქ პირველ სართულზე შეიძლება? იქით მაქვს? არ მაქვს. ზნაჩიტ არ უნდა. ხო, ამ დეკორაციასაც ამ ვიდეოში გავაკეთებ თუ რამე. ვა. ჩვენ ახ ძალიან დიდი არ გამოგვივიდეს. არ გამოვა, ნუ გეშინია. ნუ გეჩინია ღრუტა. გესმის? ნუ გეჩინია. როჩი ეს აქ. აი ეს მე რატომ მომწონს? აი ძალიან მაგარია ვითომ. მოგწონს? არა, ის დიზაინი არის ისეთი, მომეწონა ძალიან თქო. ყველაზე ხარ. ეხლა რაც უნდა გავაკეთო. კიდე დაიმუნდი ვიკო. ხალხო, აი ეხლა გავაკეთებ მაგარ რაღაცას, აი ძალიან ოპი რაღაცას. მაგრამ თუ მეყოფა მაგაცას. ერთი დავდგათ აქ. და გოლდი. ეს რა ახლოსაა? აა, მამ. ეს კიდე ოქროს ხანა გვაქვს. მართლა? 13 დაიმონდი მაქვს. კაი ხომ ხოლ ახლა. კიდე დაიმონდი ვიპოვე ბიჭო. აი ეხა უკვე შენ მომისმინე. 16 დაიმონდი მაქვს ძმი. აგარი გამოკვლეული ყოფილა ეგ. ანგელოზი გამოკვლეული. არა და. ბიჭო, მომენტ მე ხო არ გადამიღო ჯობდა. შენ გადაიღე თხას. არა არა, კიდე დაიმონდი ვიპოვე. უკვე ცოტა. აქ ეს იმიტომ გავაკეთე ხალხო, მიხვდებით, სპეციალურად. ეს სპეციალურად, ეს მართლა სპეციალურად მაგათ ახლოში მომწირი. ამ ეს ხო არ მიპირებს ეს მაიმუნი ის ეს მაიმუნა ბაღანა ეს ბაღანა. წადი იცინი. მოკლედ, აქაც ასე, ასე, აი ეგ არის. კიდე ერთი ხო არ მივამატო? ხო არა, აღარ უნდა, მე მგონი არა მართლა აღარ უნდა. შენ რა გონია ბიჭო? მე რა მგონია, ის მგონია რომ მართალი მგონია რა. მე რა შენ რა გონია, ეგ მე სულ არ მგონია. მამეთ მე ახლა ამოვიდე. შენ რატო უნდა გეგონოს? ხო, აი გენაცვალი მართლა მართალი ხ. ისე ვთქვი ხო. კარგად შენ რა გონია, აი რითმა დაჭირდა და. გული არ ამიჩუქო ახლა გაჩერდი ბიჭო. აი გალაქტიო ე ხო გეგონები დღეს ვერ ამ თორს. მე ეს ხუმრობით ვამბობ თუ არა მართლა გალაქტიონი არა არის. შენი ვიღაცა რომა იმის მოფიქრებულია რა. ბევრი ყავა მომივიდა გუშინ არ მიძინია. აი. აუ კრაფტინგ ტეიბლი ხო არ დამრჩა სადმე. ო სხანაშია აუ ჩემი კაი. არა, ინვენტორში. აგარი გამოკვლეული კია ჩემი. აა. ანგელოზი უფრთო, უფრთო. მოდი ამისგან ის გავაკეთოთ. გეტყვი. კაროჩე, მანდ სტაკი დავტოვე რკინა, 20 რკინა მაქვს, 12 გოლდი, 17 დაიმონდი, 3 სტაკი რედსტოუნი, 2 სტაკი ლაპიზი, მაგარი გამოკვლეული. ეგ მართლა მაგარი გამოკვლეული ყოფილა რა. სერიოზულად მაგარი. არა, არა, ეს შენ ვხადავ თორე. ბიჭო, მაგდენი არც გქონდა, ის საჭმელიც არ გქონდა და პროსტა ის ახლა მართლა ერთი ეპიზოდი სულ ქონდა, იმიტომ რომ ვინც იცის, კი შეხედავ და მე რომას ძროხები გავამრავლე, დავხოცე, გავამრავლე, დავხოცე და ასე რა. ხო, კი. ბედნიერი ვიყავ. ნუ დაგხოცავ ახლა რომ შენ ხარჯზე ვიცხოვრე. ბიჭო, ჯერ არ დახოც, კარგად რო გადაივსებიან, მერე დახოც. მეც ეგ ვიფიქრე, მაგრამ რო შეხვედე ისე მომშივდა. ჩემ კაცს მომშივდა. აი ეს აქ გავიღო და ეხლა რა გვინდა ამდენი. 14 ლეველი მაქვს ამასობაში. აქ ისე კიდევ აქვს ჩასასვლელები, რო იცოდე და თუ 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 გინდა თუ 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 და მე მგონი დაიმონდი ვიპოვე. რომებს რომა. აბა თუ მიხვდი რა გვიგულისხმობ ნადომებაში? აღა შედი ახლა მქან. ჯოხაში აბა დაიმუნდი ვიყო. აი. მოდი, მოდი, მოდი შინი. ოკეი. მოდი, მოდი. თუ თუ გინდა თუ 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 სწავლობ თუ ინდომებსო ასკი. კარგად დაჯდა. ჩემი კაი! ბიჭო, 9 ცალი დაიმონტი ერთად გენახია? აუ რა. მართლა 9 ცალი. 26 დაიმონდი მაქვს ბიჭო. რადაო? დედას გეფიცები. სად იშოვე? შეიღბლიან. კარა! ვაიმე! კრიპერი სიმონი მაგას რა ჯობია, თუ მართლა მაგენია გაჭირვებული. ჩემთან შედარებით ჩემ მართლა გაჭირვებული ხარ. ვისა, ხო ვისაო, რამდენი მაქვს დაიმონდი ბიჭო? 38 ცალი დამრჩა. ცოტა. ცოტა ერთი აქ. აქ. აი აქ. ხალხო, ვინც მეტყვის, ამდენი განათება რა ქნაო. პროსტა ნუ ასკე მისწორდება და ბევრია, კაი, ასწორებს. უ ძალიან დოყნა იმაში ვარ რა. ბიჭო შენ ამასობაში? გავაკეთე პროსტა რო იცოდე. აქ იქნება სავარაუდოდ ჩვენი ენჩანტ არეალი. ხო? ალბათ. ალბათ. მოკლედ, აქ რატომ არ ვაკეთებ მეც არაფერს, მაგასაც გეტყვით. აი, უბრალოდ როგორ არის, იცით, რისი საკითხია? არ მომწონს უბრალოდ მეტი რაღაცეები აქ. არ ვარ გა. აი, ძალიან გადაჭედილი არ უნდა იყოს სახლი. რას იტყვი? მეთანხმები? რაში? აი, ძალიან გადაჭედილი არ უნდა იყოს სახლის არეალი. იასნო. მაგაში გეთანხმებ. დომხალი ნამდვილად არ უნდა იყოს მართლა. აი, დომხალი რო არ მინდა, მაგიტო აღარ ვაკეთებ ბევრ რაღაცას ახლა. აი, აი რამდენი იდეა მომდის, იცი? ჩემი კონსტრუქტორის ნიჭით. უამრავი. აი, აქ უნდა ეს, აქ არ უნდა. აქ ეს. აქაც ეს. თუ თუ გინდა თუ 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 საუ. აი რა. ბჟოტია აა. ჩემი თვალი რომელი ედითის აპლიკაციას ვიყენებო? რატო? მე ხო უნდა დავარენდერო მერე ვიდეო. არენდერებ? ხო. ოკეი, ძე. ოკეი. ოკეი. ნახე? ბიჭო, ბიჭო, მამას ესე ახლა რაღაცები ამოსაჭრელია მართლა და ნახე, ანუ რენდერისთვის კაია. ნახე, ბიჭო, მეც გეტყოდი რა დავარენდერებ თქვა, პროსტა სანამ ვიდეო გამომიგზავნება. შენ ვერ გაარენდერებ ჩემ გადმონაგზავნს, იმიტომ რომ ვიდეოც არ გამომოვა ჯერ დიდხან და ხო. მერე ჯერ სანამ ვიდეო მართლა გადმოვა. არ ვიცი. ანუ ხარისხი უეჭველი გაუფურჭდება. ხო. და მაგას ჯობია მე დავარენდერო ის. ხო და რა პრობლემა გაქვს მე რო არენდერებდე მაგას? რამე ვაფშე? არა, არა, პროსტა ისე რა, როგორ მე რა გინდა? დამხმარედ რო არ ჩამთვალო თქვა. რაში? არა, დამხმარედ რა. დამხმარედ ჩემი დამხმარე ისედაც ხარ ახლა რამდენი რესურსი მომაპოვებიე და მაგაზე მეტი დამხმარე. ვასკი დაიმონდი მაქვს 28. კაია, ერთსაც მომცა. всё? ერთსას არა, 20-ას 20 ნახევარს მოგცემ. რამდენს? ნახევარს. ოღოტო. აუ აქ დაიმონდია უეჭველ. კაროჩე, ვაიმე აქ ეს შენი ბაქეთი გადამივარდა. მოგიყვანო გინდა? არა. კაი, ღრუტა. ჯერ არა. წყარს ჩამოუშვებ. რა აქ არ მინდა. აქ. შეიძლება. კაროჩე, დავუმთავრე სახლის შენება. გავიდეთ ერთი გადავხედოთ ვიზუალს როგორია და ახლა ახალი შენებას რა. ვხედავ აქაურ დეკორაციასაც. ნუ! სახლის შენებას რა უნდა, რა უნდა? აუ, ეხა დაიცადე. ჩვენ რა გვჭირდება? ას კი სახლის შენებას რა უნდა? რა უნდა და ჩემნაირი 18 ლეველი მაქვს და ხელი არ დამაკა რო გეხვეწე. შენ დამარტყავ და ჩათვალე მკვდარი ხარ. შენ ნუ აი ესეთი გამოვიდა ვიზუალი. მაგრამ ჯერ კიდევ არ დამიმთავრებია. იმიტომ რომ რაღაც იდეები მაწუხებს. თან ბევრი. აი ძალიან ბევრი და ძალიან მაგარი იდეა მაქვს. კაი იდეები თუ ცუდი? საშინელი. შენ თუ შეინახე. წამოდი. შენ დარენდერებაში ხო დამეხმარები თუ რა? ე რაი უნდა ჩემზე კარგად იცი. რაი უნდა, ახლა კი ვიცი შენზე კარგად, მაგრამ საჭიროა მაინც დამხმარე გჭირდება რა, ხო ასე ხარ. მოკლედ. დუ. გოლდი მე დამიტოვე, მადლობა, კაი ბიჭი ხარ. ეს სად ხარ? ჩემკენ მოდიხარ? არა. აბა გოლდი აქ რატო? არა, არა. იმაში ვიპოვე, ფურნეისში. ა მაგე მე გამოსაწველად ავტოვე. ვიციო გამოსაწვე. უნდა მოგეწველა. ოქროს მწველელი, ახალი ის ტაიტლი. აქ სადღაც რამ ხელა გამზადებული ჩესტები, ფურნეისები. ჩო რაც ხარ ძალიან დიდი ქევია, აი გახაც არა ეგ გამონკოლეული. მეტად დიდი სახლი მომივიდა მე მგონი. ჩვენი სახლი კაი. ეს ორი ძაღლი ჩემია, ერთს ბაქსტერს დავარქმევ და ერთს აი აქ ბიჭო, ძალიან დიდია ე. რა? რაღაც ხო უშველებელია ეს ქევი. უშველებელი სახლიც გვაქვს ისე. უშველებელი მაქვს. აი ნეითანი მოგიტანია, კაი ბიჭი ხარ. აუ, მაგ ჩემ მე გეხვეწები რა. მქონდა შენ. ცხენს უნდა დავარქვა. გაკეთება შეიძლება უკვე რო იცოდ. ა? ნეიმ თაგების გაკეთება შეიძლება უკვე რო იცოდ. სედლი გამიკეთე შენ. მოკლედ. აი ეს მჭირდება? ერთი ცალე ავიღოთ სრულიად საკმარისი. საკმარისია. საკმარისია. საკმარი. ავიღოთ 30 ცალი. არ გამომადგება, არ მეყოფა უბრალოდ. ცოტაა. ესე ვიც ასე. ასკი შენ ჯიტერ კლიკი ხარ თუ ბატერფლაი თუ დრაგ კლიკი? მე დრაგ თუ ნო თუ ნორმალ კლიკი. მე დრაგს უფრო ვიყენებ ის. ანუ ნახე, აუ, აგერ ის დამიტოვებია კიდე რკინები, გუშინ ჩავაწყე და დამრჩა. შენ იძახდი რკინები არ გვაქო და სტაკი და 30 ჩესტებიდან ავიღე, ჩესტები ფურნეისებიდან. ფურნეის მე ჩემ დატოვებულია მაგ. კაცი ხარ. მაინც ავიღე. არა კი ბატონო, და კიდე მაქვს სტაკი და 30. მე 20 სტაკამდე ავალ და კაი შენ ახლა ნაცი გეტყვი ტელეპორტი გააკეთე თქვა და გააკეთებ. აი 17 ცალი არ მეყოფა. აი ეს მეყოფა. საკმარისია. მოდი ავიღოთ ეს. აი ეს ბევრი მჭირდება კიდევ. ფურნეის. აუ ჩემი, აი რა აი ქევია ღა ღრმულია. ნახე და აი ღრმული დიდი ღრმული უფროა ვიდრე ქევი. პროსტა წარმოდგენა რა რა. ოე რა. ღრმულიო. მიღმული კი არა სულ. რა იცი რომელზე ვლაპარაკობ ერთი შე. აი სამი აქეთ იყოს. სამი აქეთ იყოს. გიცნობ ვიცი. აა მიცნობ? კაია თუ მიცნობ. დაიმონდებია დაბლა. ერთი ეგერა, მეორე ეგ. ბიჭო, ასკია? რა? რა არანორმალურად ბევრია. ქევი აი რა ხელა იცი? შეიძლება შოქში ჩაგაგდოს. სად ხარ ამნაირ ადგილას? თუ გადმოხვალ განაახებ. I don't care. პროსტო კეივ, კაროჩე, ერთ კეივს ხო? იცი რაცაც ვაკეთებ. ბიჭო, ერთ კეივს ხო დავასრულებ რა, გამოვიკვლიე. სიო, მეორე იწყება ეგრევე. ვახჩი. მართლა? კაი, იქიდან ჩავიდეთ მეგობრებო. ხალხო, ბევრი იკითხავთ, ამდენი ჩესტი რად გინდაო? ჩვენ მე და ვასკიას ორიორს გივასწრება, ბრაცი რა, იცოდეთ. ბევრი ჩესტი. ხო. ბევრი ჩესტი ასწორებს და მისი მუღამი აქვს. ვინც ვერ ხვდებით მაგ მუღამს, მაშინ არ გცოდნია. და მეც აღარ დავილაპარაკებ მაგ თემასთან დაკავშირებით. აი ესე. ერთი არა. ავი ჩავარდება ახლა. ეს ახლა ვითომ მყარია? მყარი ჩანს, მაგრამ მყარი. ხო, მყარი. მყრალი არა, მყარი. რაღაცა გავიგონე ოცე, ბოდიში. ბიჭო, რაც ხარ, არა ნორმალურად დიდი ქევი. პროსტა მე აი ჩემ ბიჭო, ეს ეპიზოდი აი მე ახლა სადაც ვარ რა, ეს გადასაღებია, რომ მე ცოტა შოკში ვარ. პროსტა ძალიან დიდი ქევი. შოკში ხარ, ეგ უნდა გეთქვა ძმა. შენ მართლა შოკში ხარ ისე. კაროჩე, აქ deep slate-ი დავდოთ. ესე არ გინდა ვაფშე. მე აუ როგორ მივასება ძაღლები რო ხა ძალიან ვრისკავ მე. ამოგიყვანო? არა არა. დაიმონდს ავიღებ და ვსიო, პროსტა ანუ აღარ გავაგრძელებ, არ დამთავრდება. მე მასე არ გვინდა. ესე იგი აქ ერთი, არა. იქ ისე კაი დიდი პირველის ნახევარი უნდა ამოვუჭრათ აქაინაც. ორი. მე შევპირდი სახლის გადაგებას თავიდან ბოლომდე დავიღებთ ხო და ზუსტად მაგას ვაკეთებ, რაც დავპირდი ხალხს. არა, არა უშავს, სად ნახევრიანი დანახა, ზოგი ამოჭრა იქნება რაღაცა და ვსო. მოკლედ. აქ, აქ, აქ. აი ეს საკმარისია. მეორე სართულზე. კაროჩე რაღაც. ნუ აქ შენ ლოგინს ხო დადებ თვითონ, ხო იცი? როგორც უნდა მოიქცე. მაგრამ აქ ძალიან სისულელე გავაკეთე ეს ახლა რა მინდოდა. მოდი აქ. დაიდეგები. ნუ რატო გააკეთე სისულელე? როგორ? სისულელე რატო გააკეთე? არ გამიკეთებია არაფერი. ანუ მომენტალურად დავდგი არასწორად რა, არ მომეწონა ის. ვსო. აქ ერთი ჩესტია, კიდე ერთია. დაიმონდი ჩემი. აქ მოდი რამეს დავდგავ აქაც. აი მოდი აქ. ეს დავუშვებ. აი ესე. ბიჭო, პროსტა ახლა ვიც ხარ მართლა ჩეთერი არ ვეგონო ამდენი დაიმონდი რო გავჩით. ნუ გეშინია ხალხო, პროსტა არანორმალურად ბევრია. ბიჭო ეს რა, პროსტა ამას ერთი კაცი არ ყოფნის გამოსაკვლევად. კიდე რამდენი ვიპოვე ხო და ბიჭო. რო რამე, ბარემ შენ თუ ჩეთერი არ უნდა ეგონო ხალხს, მეც ჩავაკვეხებ ერთ სიტყვას ჩემებურს. ანუ ხალხო, რასაც ახლა ვაკეთებ, ყველაფერი არის ჩემი იდეა. ანუ აი ეხლა მომდის თავში. აი ზუსტად. კრეატიული ბიჭი. ეგრევე ვაკეთებ რა, ანუ ხო ხვდებით. არ მევასება რაღაც ზედმეტი ისე. ბიჭო, ეს მე მგონი დიდი ღიმილები რაღაცა აპდეითივით ხოა? აპდეითივია ხო? დიდი ქევები, აი შენ იმაზე იძახი. ქევები რო არის მაგ ხელა? აქ არაფერი არ უნდა, ამას დავდებ აქ ერთს, აქ. ესე. პროსტა აი დაიმონდი ასე. პროსტა ერთ ჩასვლაზე 41 დაიმონდი მეპოვოს. ხდება ხოლმე, ხდება ხოლმე. არა, არა, პროსტა მეგობრებო, მე იმასაც ვაბრალებ ერთი 14-ის და. მე არა 1.16-ის მერე უფრო სწორად მე Minecraft-ი წესიერად არ მithამაშე, წესიერად რა, მე როგორც მიყვარს და ისე რომ გავერკვიო ყველაფერში, ეგრე ნაღდად არ მithამაშია და მაგას ვაბრალ. ვაფშე Minecraft-ი ახლა რაფერ ანუ ასიას დამსახურებაც ახლა რომ მისწორდება. ძალიან ბიჭო, იმიტომ რომ Minecraft-ი მაგარი თამაშია, მაგრამ იმიტომ რომ Minecraft-ია. ჩემი ტოპია, ჩემ ტოპში არ შედის. მაგრამ ისე ჩემი აზრით ყველა შედის Red Dead Redemption-ი, Assassin's Creed-ი და ასეთი ექშენები რა, ცოტა ექშენი. ცოტა კი არა, მაგარი ექშენია ორივე. აი CS:GO-ს გავიყვან ტოპებში. CS:GO, აუ, ჩემი CS:GO. არა, იდეაში Minecraft-აც გავიყვან, რატო არა, რავი. რატო არა? აუ, ეგ სანამ ლეპტოპზე ვთამაშობდი, სულ Minecraft-ს ვთამაშობ. Minecraft-ი და მე Roblox ძალიან იშვიათად ვთამაშობდი. არ მევასებოდა Roblox. აი ხა ერთი ჩესტი დამრჩა. სირცხვილია სადმე რო არ დავა. 100 დაიმონდიც რამდენი მაქვს და შოქში 50 დაიმონდი. მართლა? შენ ისედაც შოქში ხარ. კაროჩე, მოდი აქ ცოტა რაღაც განსხვავებულად რო უნდა გავაკეთოთ და აქ დავდებ ამას კიდე. აქ ის დავარღვევთ. აი ესე. ხო, ახლა ჩემი კაი მიცხეს კი მე მგონია ჩემი თავი ჩეთერი. ცუდი გრძნობაა. ზა, ბიჭო, რამდენია, იცი? კაი, ბიჭო! კიდე იპოვე? კიდევ იპოვე, ბიჭო. გამიყოფ, თუ არ დაგბრიდავ. 10 მინდა, მთელი გაფიცებ. ცუდად 50 62 მაქვს, ბიჭო. კლედ და მარტივად. მარტივად დ-დ-დ-ები კაია. მართლა მარტივი იყო ჩემთვის ახლა რთული ეს არ ყოფილა, არაფერი არ ყოფილა. და ერთი რომ გვესტუმრე სახლში. აი ეხლა გარეთ გავაკეთოთ რაღაც. რას კია? ე ცუდად ვარ დედას გეფიცებ. რატო? ამაზე ეს არ იდგმება, ბაზარი არა, მაგიტო დავდებ ასე. მეტიდი აღარ მომდის თავში. აი ხო ხვდებით ლამპები რამდენად მიყვარს. სტაკი მაქვს. კაია სტაკი. დაიმონდი? აი, ხო. შები ხო არ გამოშტედი? ბიჭო, აი რავი, უნამუსო ვიყო. დედა, მე ჩემი თავი ჩეთერი მგონია ახლა. არა, შენ ისეთი ისა გაქვს, ისე შეიდერები, რატო არ გექნება? შეიდერები გიჩვენებს პირდაპირ, რო ანათებს და მაგის ბრალიც ხო არ არის. პროსტა ანუ ხალხო რანაირი შეიდერი აქვთ, იცი ვიდეოს, აი რომელიც გინდათ, წინეებიდან აიღებთ, უყურეთ, დააკლოვეთ, გინდა რკინა იყოს, გინდა ნებისმიერი მადნეული, ანათებს, ხო ანათებს. შეიდერები, მოგ თუ გინდათ ჩაგაგიდებ სკინს. მოიცა, სახელსაც გეტყვით მე არ მინდა, იმიტომ რომ BSL-ის საუკეთესო Solar shader-ი, ახალი გამოსული shader-ი. ნუ ახალი სამი თვის წინ ჩავაგდე მე. არა, არ მინდა მადლობა. ჩემი შეიდერები ჩემი ბევრად ლამაზი არის ვიდრე შენ გონი. კიდე დაიმონდი ვიპოვები. ანუ ეს აქ რატო მომწონს? ანუ ძალიან მაგარი რატო არის? აქ რაღაც ესე ჩამოვიდებ. კაროჩე, წავედით კიდევ რაღაც იდეა მომაფიქრდა. მიაგე რა. ვასკი, სტაკი და ხუთი მაქვს. ასწორებს? გამიყავი მართლა 18 ცალი მაქვს მე და არ კი, მე შოქში ხო გავიყო, ხო რას ვიზამ, ამდენი დაიმონდი მართლა რა არ მინდა. 32 ცალი მომეცი და ხმას არ გაგცემ. კიდე დაიმონდი ვნახე ჩემი და. მე ამას დავიკავებ ხელში მაინც თქვენ შესაძლებლად. კიდე დაიმონდი ვნახე. მართლა? აუ ეხა უკვე ზედმეტია, განივი თავი, ამოდი. არ მოგატელეპორტირე ხო საერთოდ. მეც ორ წუთი და კი. მოტეხავ და მერე ხო? ო. ვიცი რა. ვაიმე, ფიქი სადაც აქ ტყდება. რა ტყდება რა ეს კიდე. ვინ დავინახე? კრიპერმა მოსასამნელად მოვიდა. ავახარო. ავაკეთოთ. всё. მოვტეხეთ, მოვტეხეთ. ეხა, არა, მოდი აქ. მოდი. მოდი. ელა? მე მიგა. კიდევ ნახე. არ გასყდე. შენ არ გეუბნები კრიპერს უთხარ. მეც არ გავსკდები მართლა ამდენი დაიმონტით. ვინა არ გასყდე? იცი ცოტას და გადმომიყვან. всё. გვაქვს 33, ეს არ გვჭირდება უკვე. აი ეხლა, აი უბრალოდ ნახეთ რა გავაკეთო. კაი, ვასკი, გადმომიყვანე რა და აი კიდე გადამსასვლელები ვართ აქ. გადმომიყვანე. მგენია? მე და იმდენად ხო ვიპოვე. ზურმუხტი ვერ ვიპოვე. მე ვიპოვე გუშში, შენ სულ შემთხვევით ალბათ. მიდი, გადმომიყვან. აი მაშინ აგერ დაგიყვან. მიდი იქით. ოჰო. ო აი ეს მესმის. ვასკი. კი, ზევით ადი. მოდი ერთი. შემოერთი სახლში. მოდი, მოდი ერთი ორ წუთი. აი ამ ერთს პირობას გაძლევ, შემდეგში კიდე გავანგრევ იქით. აი ამ ერთს. რო სახლს იმას ის დარჩეს რა. გადი, გადი. ძალიან ლამაზია ძმაო. მეცა სახლში და ის დავითვალიერე. ეს აქ ახლა. როგორ მოგეწონა? აი ეს ჩვენი სახლები ხო აქ იდგენ? ხო, მაგრამ მე მარჯვენა მხარეს მე ჩემნია ისე თუ პრობლემა არ გაქვს შენ. კი ბატონო. მოდი, მოდი აგე, შემოდი სახლში, ვასკი, მოდი. სახლში ვარ. შემოდი. მოდი აგე. ეიცა, ცარიელი ჩესტი მინდა. ზევით, ზევით, ჩესტების მეტი. აგერ მოდი, აგერ მოდი. ჩესტი თუ ვერ იპოვე. 32 წაიღე ძმი. ამებს ახ მე გავაკეთებ. 32 ცალი არ ვიღე. აუ ეს ისე ზედმეტად მაქვს აქ ინვენტორში, არც მჭირდება. აგერ მე ჩემ კინასაც ჩავყევ. მართლა არ მჭირდება. შეჭ ბუქი შეგიძლია რო გამიკეთო? არა, მაგისთვის არანაირი მატერიალი არ მაქვს ბუქისთვის. აი მართლა არა მაქვს ოღონდ. ავი მინდა. ის გამოშლეს. როგორ მოგწონს აქაურობის ვიზუალი? უკეთესი ხოა? შედარებით. კი. კი ხო? ძალიან მაგარი. ესე სამი მინდა, ორი აქეთ. წამოდი ახლა ზევითაც. ეს აქ არ მოსასწორელია. კიდევ სახლშიც არის მოდებული რა ის ხემცენარეულობა. ვინც ხარ ჩეთელი არ ვეგონი. მეგობრებო, ანუ აი ხა მე ვერ ვეგონები ვერანაირად ვერავის, რაცი, ანუ ვიდეოს ვიღებ. მართლა. ბიჭო. 23 სტაკი დაიმონტი მაგ ნაპოვნი. აი ხა ეგ უკვე ჩვენი ბრალი აღარ. ვასკი სად ავდგა ენჩანტმენტი? ჰა? ენჩანტმენტ ტეიბლი სად ავდგა? აა გააკეთე? მაგას წიგნები ჭირდება. მომეც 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 მომეც. მაგისთვის. აქეთ ვარ მე ისე რო იცოდე. წამოდი, ეს ჩემი არის აქეთ. რომელი? ეგეთა? აი, მარცხენა ჩემი. მე ყუჩულში, ჩემ პონტში. მოდი აქ, აი, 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 მოდი, არის ამის, არისთვის ამის ადგილი. აქ. უიმე, ძალიან მაგარი. კი, აქ და ბუქს დავდებ. და 24 ლეველი მაქვს ბიჭო, ოი ჩემი. 27 ვარ მე. კაი რაღაცებს დაენჩანტებას და შევძლებთ, მოიცა? აღა მე მაგრამ მე ჯერ არ დავაენჩანტებ არაფერს, დანამდვილებით ვამბობ მაგას. არ მჭირდება უბრალოდ. და საკაიფოდ მატერიალი სად ჩააწო ბიჭო ესენი? რკინა ისინი სადღაც აქ იყო. აგერა, აგერ, აგერ, აგერ. ქვეყანა და წვავ კიდე ბევრს წვავ. დაიმონდები ამოიღე? ჩავაწვავ, შენ არმორი გინდა ხო? ხო. დაიტარე. კაი, ამას გავაკეთებ. კაი, ყველაფერს ქვეყანა მაქვს და ნაჯახსაც გავაკეთებ. ვიდეოს გადაიღებს რომ მე მეზარება. არა, ჩემი გამომწერებისთვის არაფერი არ მეზარება, იმიტომ რომ ვიცი დიდი გამახმაურება მოყვება ამ ვიდეოსაც და დაქცევით რა ვიცი. ბიჭო, ენვილი შეგიძლია რომ გააკეთო? რკინები მანდაა და რაც გინდა ის გააკეთე. ენვილი, მე ენვილი როგორ კეთდება? ენვილი გვინდა. მაგ შენ უნდა იცოდე ენვილი როგორ კეთდება. ენ თუ როგორ იწერება ენვილი? ახანე პირველ სართულსაც გავკეთებ. აა, ენვილი არ გვაქვს ჯერ ან გვაქვს. მე რატო ვერ ვაკეთებ მერე? რკინა უნდა მას. მაგ ახლა ვერ აკეთებ, შენი ბრალია უკვე. აა. არა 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 ეს აქ არ მინდოდა, აქ მინდოდა. კარგია, კარგია. ნაგვები აქანე გავუშვათ, იცი. და ლაპიზები სად მაქვს? აქ. აუ ეს კარგად მოგიფიქრებია ეს ენჩანტმენტი. და მაგის უკან. შარპნეს 1, აი ამ შარპნეს 1-ზე დავაენჩანტოთ. Efficiency 1 გავუშვათ და აი ნუ ჯერ ბანძობა, მაგრამ რა უშავს. მოიცა. всё. არა, კიდე მინდა. კიდე გვინდა. დავრგოთ ხეები ძმა, დავუფრთხილდეთ ბუნებას. ბიჭო, შენ შენ ქავში იმას ქვემოთ სადღაც გავთიშოთ. კი, გავთიშოთ. იზა. გავამთავრებე ბოლომდე. აი იქნება. ბიჭო, ენვილს შენ აკეთებ? მე რატო ვერ ვაკეთებ ენვილს? ნახე, ჯერ უნდა გქონდეს რკინების აჩუვმენტი აღებული. რომ რკინა გაქვს. მერე გჭირდება, როგორ გითხრა? აა, всё, ეგ არ. ენვილი გავაკეთე, всё. კაი გოგო. ეგ სამი ცალი უნდა. კაი გოგო ხარ შენ. აა, შედი ახ. ენვილი სად ავდგა ლამაზი რო იყოს? სადაც გაგიხარდება. დაბლა დავდგა თუ მაღლა? სადაც გაგიხარდება მეთქი. და აი ესეც ასე, აქ ასე. კაი. მოდი აა, საითკენ? კაი, აგერ დავდგა. ენვილი. არა ცოტა ისე. აბა გამოგარეთ. 1 2 33 ცალი დაიმონდი გვაქვს კიდე. უბრალოდ არა რა, ძალიან ლამაზია სახლი ეს. ვიზუალი. ვაუ. მოიცა ეს ჩავაკარტოჩკო. რა ქნა? ჩავაკარტოჩკო. სკრინშოტი არის F2-ით, ხო? კი, ჩემ კარტოჩკო შემოვილი. ჩაკარტოჩკე. ჩავაკარტოჩკე. აი. აი რატომ მიძახდა თავიდან რომ აი ინჟინერი უნდა გამოსულიყო? ყველა მიხვდებით უკვე. ბიჭო, არა, აუ მაღლა, აუ მაღლა არ გინდა. არა, არა, უნდა, უნდა. აი მისი ეშხი რო ქონდეს ჭირდება. ბიჭო, ამდენი ჩესტი მართლა რად გინდა? ბლომად. ხო ვიცი ახლა ნახევარს არც გამოვიყენებთ, მაგრამ ანუ ხო ვიცი თუ ასე იქნება. აა ბიჭო, ამდენი მტერმა ითამაშა. არა, აი ეგ შეიძლება აი რაღაცა მოდიან იმაში დაგჭირდეს. სურვაივალში რა ვიცი რა უნდა გააკეთო ამისთან რომ დაგჭირდეს ყველა. ნუ აღა ყველა ჩესტი ყველა ჩესტში თუ რა ვიცი თითო იმას ჩადებ დაიმონდს და თითო იმას დაგჭირდება. ხო, მაგაში მართალი ხარ. ისე ზევით კარებები არ გვინდოდა? არ უნდა. მოკლედ, დავასრულოთ აქ ვიდეო? აა კი. კაი. მოიცა, ჯერ დავაპუროთ რომ ერთი გავახედო გარეთ ხალხს. მოდი ბარემ შენც. აუ, აქ ხიებს დავრგავ, ძალიან მოუხტება აქაურობას. აუ, ესე რა უცებ მრავლდებიან. აი ესეთია ჩვენი სახლი. გარედან, შიგნიდან უკვე დაგათვალიერებიეთ. მოკლედ, ნუ რაც შეგპირდით, იმედია, არის ხო? რომ არა სეტყვი. კი, მეგობრებო, კიდე მეც სხვათა შორის, ანუ ცოტა ისე დავრჩი რა, რომ ვერ განახეთ ის დაიმონდი რო ვერ ვიპოვე იმდენი. და სხვათა შორის, ან როცა მატერიალები გაგვითავდება, იქ ჩასვლა კიდე შეგვიძლია კი არა, უეჭველც უნდა ჩავიდეთ ძმაო. მე თუ მკითხავ. კი ბატონო. ნუ აქ ფერმა, მოდი ავიღოთ და დავთესოთ გინდა? კი, მოიცა მეგობრებო. გამოვსვათ, გავუშიშე მანდიდან. კი ბატონო. ჩააქრე? ჩააქრე, ჩააქრე. ჩავაქრე, მოიცა ეს გადაწევა რომ უნდა კიდე მავიწყე. აი. ბიჭო, ახლა გავუშვათ სიდები. ჩვეულებრივები? ხო, ჩვეულებრივი რა, ისე საჭიროა. ხო, ვიცი რა ეს მაგრამ ხედავთ, მაინც ბევრი არ მე აქვს ლუთი. მეტი სიდი არა მაქვს. სიდე გვინდა. არის იქ ჩესტებში ბიჭო. ბევრი ხო? გაი, მოდი. ბევრია. ისე სტაფილო აღარ გვჭირდება. ხო, ძალიან ბევრი გვაქვს ძმა. აა, ჩესტი ჩაიხერე და შენ განსაჯე. ოღონდ ობიექტურად. ისე არა. კრიტიკულად. ჩახედე ჩესტს. აა, რაუ. ავას კი, მოდი. კიდე იმას მოდი, თოხით, მოდი. ხო, აი ეგ მან პრობლემატური გამარჩა. მოდი უცებ დარგე, ნახე ამოსვლით ამოდის მაგ ადგილზე, მაგრამ ანუ გაიბაგა. წყალი აღარ იღებს. მოდი აქ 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 ერთი არის, ერთი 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 ერთი. ბლუ, მოდი. აი რა, კაი ბიჭო. ნუ მოდი იქ წავალ. აქაც, აქ დარგე პირველად. პა პა რა პა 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 აქ დარგე, აქ დაგავიწყდა. ო, მეტი მეტი აღარ მაქვს. მაშინ სტაფილოები და რაღაცეები არ აქვს. მეტი აღარ აქვს. ჩესტებში რაც იყო, სივე გავუშვი. მოიცა? კაი, დარგე და ვსივე, დარგე. 20 რამდენი პოთეითო გვაქვს, ბიჭო, მეტი პოთეითო არ გვინდა. პოთეითო ბევრი არ გვაქვს. ბიჭო, იცი ძროხებს ახლა 1 2 3 და კაი ბევრები არიან უკვე. რა? ბევრები? ავა. ბევრია უკვე ძროხა. ბევრი კაია. ბევრი ყველაფერი კაია. ოღონდ ზედმეტი არ უნდა მოგივიდეს მაინც. გადავყავე. ე ახლა მოდი დავემშვიდობოთ ხალხს ნუბო. და ესე ძალიან შევყევით ხალხო. ჩვენი სახლის ფონზე დავემშვიდობოთ. მოკლედ მეგობრებო. ფალკონი. აა ფალკონი, კაი, დაიკიდე, დაიკიდე. მიდი, ჰე. ხო არ გავათენოთ და ისე ხო არ მე მგონი აი ბიჭო, მიდი ახლა დროზე. მოკლედ მეგობრებო. ვამას ხა სახი ზვა ჩამოუყისა და მაგეთ. არა და მგონი წესით არ უნდა მოსულიყვნენ. მაგრამ გავათენოთ რამე ზედიზედ და მეორეცა ბიჭო, მოდი. მას. ე მიდი ახლა უცებ, უცებ, თორე ძალიან დიდი ვიდეო გამოდის ბიჭო. მეგობრებო, მოკლედ დავასრულეთ, ავაშენეთ, დავამთავრეთ ესაა სახლი, იმედია ისაა რაც შეგპირდით და კარგი გამოხმაურება მოყვება. ამ ვიდეოს ახლავე დავდებთ, ხო? ხო. მოკლედ, ეს არის და დაგემშვიდობებით ხო, დაგემშვიდობებით მეგობრებო და მეგობრებო, მე გაზრდით პირობად რომ იმ ქეივს აუცილებლად კიდევ ნახავთ, იმიტომ რომ მართლა სანახავია ეს ქეივი, კიდეა იქ დაიმონდები, დაგენიზლავებით რაზეც გინდა და გაიძვრე. კიდე ხაზრები. აი კიდე სულ ფალკონი. კაი, მოკლედ მეგობრებო, ჩაუ ჩაუ, დღეისათვის ეს იყო, იმედია მოგეწონებათ ვიდეო თუ მოგეწონებათ, აუცილებლად დალაიქეთ, დაკომენტარეთ, გამოიწერეთ არხი და აბა ჰე, ჩაუ ჩაუ და მშვიდობით მეგობრებო.